საგანდებო მიმართობი ძინა ივანიშვილს კოალიცია ქართული ოცნების ზურგდიდის საარჩევნო შტაბის წევრი ვახტანგ ფარცვანია პრემიერს წერილს უგზავნის და მოუწოდებს ზურგდიდში არსებული საკადრო პოლიტიკით დაინტერესდეს. ფარცვანიას განცხადებით რეგიონში არაპროფესიონალი კადრები დაენიშნა, რაც იმიჯს ულახავს კოალიციის ლიდერს. ფარცვანია უახლოეს დღეებში პრემიერთან შეხვედრას და მისთვის რეგიონში არსებული ცვლილებების დაცნობას დეტმავს. როდის დამთავრდება საქართველოში, კერძოდ სამეგრელოში, უფრო კონკრეტულად ზუგდიდში, უციგნურთა, უღირსთა, ცრუთა და ყრუთა პარპაში პოლიტიკაში? აი ეს გვაინტერესებს. მინდა გითხრათ, რომ არანაირი პრეტენზია არ გამაჩნია ხელისუფლებაში მოსვლის, თანამდებობის დაკავების. მე მაქვს ერთადერთი პრეტენზია, დამთავრდეს უზნეობა, პოლიტიკური უზნეობა, პოლიტიკური განუკითხაობა საქართველოში.